საქართველოს პროკურატურამ სოციალური ქსელებისა და კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებების გამოყენებით ჩადენილი თაღლითური სქემა გამოავლინა და სისხლის სამართლებრივი დევნა ერთი პირის მიმართ დაიწყო. საქმეზე ჩატარებული გამოძები დადგინდა, რომ ბრალდებული სოციალური ქსელითა და კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებებით დაუკავშირდა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც გაეცნო გამოგონილი სახელებით შევიდა მათთან დობაში და თითქოს და ამერიკის შეერთებულ შტატებში გამგზავრების, ასევე ესტონეთისა და ლიეტუვას რესპუბლიკების სამუშაო ვიზების მიღებაში დახმარების გაწევის სანაცვლოდ დიდი ოდენობით ფულადი თანხები მოსთხოვა. პარალელურ რეჟიმში ბრალდებულმა მოიძია საქართველოში კრიპტოვალუტით მოვაჭრე პირები, რომლებსაც ყალბი ფეისბუქ პროფილები დაუკავშირდა და კრიპტოვალუტის შეძენაზე შეუთანხმდა. ბრალდებულმა ვითომდა გასაწევი მომსახურების სანაცვლოდ დაზარალებულებს დიდი ოდენობით ფულადი თანხები მის ვერ წინასწარ მოძიებული კრიპტოვალუტით მოვაჭრე პირების კუთვნილ საბანკო ანგარიშებზე ჩაარიცხინა. სანაცვლოდ კი ამ უკანასკნელებს ჩარიცხული თანხის შესაბამისი ოდენობის კრიპტოვალუტა მოსთხოვა, რომელიც თავისი კონტროლქვეშ არსებულ კრიპტო საფულეებზე გადაიტარა და მართლსაწინააღმდეგოდ მიისაკუთრა. აღნიშნული გზით ბრალდებული თაღლითურად დაეუფლა დაზარალებულთა კუთვნილ ათეულობით ათას ლარს. გამოძების მიერ სასამართლოს განჩინების საფუძველზე დაყადაღებულია ბრალდებულის სახელზე ვირტუალური აქტივების სერვის პროვაიდერების პლატფორმებზე გახსნილი საფულეები და მათზე განთავსებული კრიპტოვალუტა. ბრალდებულის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა მართლსაწინააღმდეგოების საკუთრების მიზნით სხვისი დიდი ოდენობით ქონების მოტყობით დაუფლების ფაქტზე დაიწყო. ბრალდებულს აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა დაუსწრებლად შეეფარდა.